მოქმედებათ უარასაფრთხე ხელოვნების მუზეუმში დაცულ ოქროს ფონდს. ფორმულას ინფორმაციით შენობაში მილი გასკდა და შესაძლოა ნამუშევრები დაზიანებული იყოს. Რამდენად რეალურია რისკები, დილიდან არკვევს ჩვენი ჟურნალისტი ლიზა ციციშვილი, რომელიც არც მუზეუმში და არც კულტურის სამინისტროში არ შეუშვეს. ლიზა, რისი გარკვევა მოახერხე ამ დროისთვის? ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას და გარკვევას იმისა, რა შეიძლება მოუტანოს ჩადენილმა წყალმა ხელოვნების მუზეუმში ჩასულ წყალს, გულისხმობ ფონდებში დაცული ნამუშევრებს, რომელიც დაზიანდა. ჩვენი ინფორმაციით საუბარია 70-მდე ფერწერულ ტილოზე. და პირველ რიგში ჩვენ ვეცადეთ შევსულიყავით ცხადია ამ შენობაში, მუზეუმში, რომლის ფონდებიც დასველდა და როგორც ჩვევიათ წულუკიანის მუზეუმის თანამშრომლებს იმ მუზეუმსა, სადაც მან ეგრეთ წოდებული რეორგანიზაცია ჩაატარა, ჩვენ გადაგვამისამართეს პრესსამსახურთან და როცა ვიკითხეთ, ვინ არის პრესსამსახური, იმიტომ რომ ორ წელზე მეტია ჩვენი გარავინ გვეკონტაქტება მუზეუმი მაქვს ასევე მხედველობაში, გვითხრეს, რომ როგორც ჩანს, ჩემი ინფორმაციითაც ასეა, კულტურის სამინისტროსა და ეროვნულ მუზეუმს ყავს საერთო პრესსამსახური, არ გვიპასუხეს ეროვნულ მუზეუმში, არ გვიპასუხეს ასევე არც კულტურის სამინისტროში. ჩვენ მივედით კულტურის სამინისტროს ადმინისტრაციასთან და ადმინისტრატორს ვთხოვეთ მიეწერათ სიჯები და ასევე დაერეკა პრესსამსახურის თანამშრომლებისთვის, თუმცა 20 წუთი ნახევარი საათი ველოდეთ მათ და მათგანაც არ მივიღეთ არცერთი პასუხი, არც უარყოფითი, არც დადებითი. აგრძელებენ ჩვეულ რიგში მუშაობას და ასევე რა თქმა უნდა ვიკითხეთ სპეციალისტებთან, რა ზიანი შეიძლება და მოეტანა ამ ჩადენილ წყალს და გახეთქილ მილს უშუალოდ ფონდში, იქ სადაც მეოცე საუკუნის მხატვრობის ისტორია დაცული და 70 ამდე ტილო ჩვენი ინფორმაციით დასველდა. იქნებ დაგველაპარაკოს ვინმე ფონდებიდან ან ხელმძღვანელობა, თუ შეიძლება? კამერის გარეშე თუ შეიძლება? კი ბატონო, მე მაინტერესებს მუზეუმში ჩავიდა თუ არა წყალი, გასკდა თუ არა მივიდა. ანუ იმიტომ რომ ჭირდება და გელოდებით, აი გეხართ და არავინ არ მეხმარებით. ვინ არის თქვენი პრესსამსახური, მითხარით? ხოგაცად მუზეუმის თანამშრომელი? არა, არ იცის ვინ არის პრესსამსახურის თანამშრომელი, მისივე თანამშრომლის ვინ არის? ხო, იცით მუზეუმის პრესსამსახური? არა, არ ვიცი. გეცოდი მას სამინისტროს, კულტურის სამინისტროს პრესსამსახურს. ეგ არის ერთი და იგივეა? მიმართოთ. მიბრძანდით და ელაპარაკეთ. ფონდებში წყალი ჩამოვიდაო და ამასთან. არ ვიცი, არა ხე. პრესსამსახურს მინდა რომ ვთხოვოთ, იმიტომ ისე არ გვპასუხობენ კრიტიკულ მედიას, ან ჩაკეტილია კულტურის სამინისტრო და აი მუზეუმთან დაკავშირებით მინდა ვკითხო რაღაც და თუ შეიძლება რომ ჩამოვიდეს ხელოვნების მუზეუმში წყალი ჩამოვიდა და ამასთან დაკავშირებით კითხვები გვაქვს. თუ უარი გითხეს, ეგეც გითხარით რომ ტკილა არ ვიდგეთ, ხო? არ არსებობს უფრო მეტად დამაზიანებელი ფაქტორი ფერწერისთვის, ვიდრე ეს არის ნესტი და მით უმეტეს სისველი, იმიტომ რომ აქ საუბარია ზეთ პირდაპირ მილის გახეთქვაზე და წყლის დასხმაზე, როგორც ვეცი საუბარია თანამედროვე ქართული ფერწერის ფონდზე, რომელიც შედგენილია მეოცე საუკუნის ქართული მხატვრობისგან. წულუკიანის არაკომპეტენტური და არაკეთილსინდისიერი ადამიანებით დაკომპლექტებული გუნდი ვერ დასლევდა ისეთ რთულ ამოცანას, როგორიც არის ხელოვნების მუზეუმის რეაბილიტაცია. შენობის პრობლემიდან უნდა დაიწყო და მერე მიხვიდა დიზაინამდე. ისინი წავიდნენ მხოლოდ კოსმეტიკის გზით და ბუნებრივია ეს შედეგი დადგა და ის კიდევ უფრო ხშირად განმეორდება. პრინციპში ის შედეგი, რომელიც დადგა და კოსმეტიკურად გარემონტებული შენობის მილების კდება, ეს არ არის პირველი შემთხვევა, ყובה ჩვენთან ხელოვნება მწოდნე ეკაკი კნაძე აჩვენებს იმას, რომ რეალურად ეს ევაკუაციის პროექტი, ზოგადად სარემონტო სამუშაოების პროექტიც, რომელიც გასაიდუმლოებული აქვს კულტურის სამინისტროს და ახლანდელ ხელმძღვანელობას ეროვნულ მუზეუმში, არის ძალიან ასე ვთქვათ დრამატული იმ თვალსაზრისით, რომ გარდა იმისა, რომ აკლია საჯაროობა, გზადაგზა აქვს ძალიან ძალიან ბევრი პრობლემა და პრინციპში ის ვარაუდები, რომელიც ჰქონდათ ამ მუზეუმიდან უკანონოდ გათავისუფლებულ სპეციალისტებს, ფონდის ყოფილ მცველებს და მაღალი კვალიფიკაციის მეცნიერებს მართლდება და ახლანდელი გუნდი ვერ ართმევს თავს იმ სამუშაოებს, რომელიც მათ ხელში ახლა. მადლობა, ეს ლიზა ციციშვილი იყო. ახლად გარემონტებულ ნაწილში წყლის მილის შესაძლო დაზიანებას ხელოვნების მუზეუმის თანამშრომლები არ ადასტურებენ, თუმცა მუზეუმის დირექტორის ერთ-ერთი მოადგილე ფორმულასთან საუბარში ვერ უარყოფს, რომ მილი მართლაც გასკდა. გია მარსაგიშვილი ამბობს, რომ თვითონ სამსახურში არ დადის, ინფორმაცია კი თანამშრომელმა მიაწოდა. მარსაგიშვილის თქმით, ფერწერული ნამუშევრების დაზიანების შესახებ ინფორმაცია არ აქვს.
ჩვენ გეტყვით, იმიტომ რომ მე აღზრდავდი ვარ ფეხის ის გამო სამსახურში და ფოტოების და იმის გავრცელებას უარ მიდო. ვიღაცამ რაღაცა თქვა და იმის მიხედვით. და თქვენ არ ხსმენიათ არაფერი, მიუხედავად ისო რომ არ დადიხართ სამსახურში? არა. ფონდებში წყალი არ ჩავიდა, სადაც 70-მდე ფერწერული ტილოა დაცული? ვერ გეტყვით, ხალბატონო. რომელი მილიგას კდა ახლად გარემონტებულ ნაწილში, ხო ბატონგია? ახალ გარემონტებულშიო. იქ სადაც ლევან ლაღიძის გამოფენა იყო, ეს არის სანიკიძის კორპუსი, ხო მართალია? დიახ, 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 ხო. ანუ თქვენ დაგირეკეს და გითხრეს, რომ მილიგას გასკდა. თანამშრომლის ტელეფონში ველაპარაკე და მითხრა თანამშრომელმა. და რა დასველდაო, რა მოგიყვა ბატონგია? არაფერი, მაგაზე საუბარი არ ჰქონია. თქვენ ადასტურებთ, რომ წყალი ჩამოვიდა და სწორები არ არის. მადლობა. მე ვასაც გადაზიანდა, მაგას ვერ გეტყვი. თქვა მაგაზე რამე ინფორმაცია? მომატო და დაღადამრიო საჩავიდა წყალი სატრაპონებში. რომ აი სანიკიძის კორპუსი. ვაიმე, თავი დამანევეთ, რაღაცას იგონეთ. მე ერთი კვირაჯი, ერთი წელი ვარ და როგეთი რამე ყოფილიყო და მიერეკავდა და მეტყოდნენ. მე სადაც მუშაობ, იქ არაფერი არ მომხდარა და ამიტომ სადმე დამოხდა ვერ აღიდებს თქვენ. რატომ არასაჯაროებს მუზეუმი თუ ასეთი რამე? მე ვიცი, ჩემო კარგო, მე ჩემს საქმეა ხა, მე ჩემს საქმეს ვაკეთებ. თქვენ რომელ ფონდს ხელმძღვანელობთ, ქალბატონო ხატუნი?